რუსული კანონის აღსრულება საკონსტიტუციო სასამართლომ არ შეაჩერა. მოსამართლეთა კოლეგიამ გადაწყვეტილება ერთიანი ფიქრის შემდეგ მიიღო. სასამართლო მიიჩნევს, რომ რუსულ კანონში ანტიკონსტიტუციური არაფერია და არც 78-ე მუხლი ირღვევა. საკონსტიტუციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა მოსარჩელეების მოთხოვნა და რუსული კანონის მოქმედება საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილებამდე ძალაში დატოვა. თავად სარჩელი კი არსებით განხილვაში მიიღო. ინუცა კეკელია ჩაგორთება პირდაპირ ეთერში ამ თემით გისმენთ ინუცა. კი ბატონო, არ დააკმაყოფილდეს მოსარჩელეების უამდგომლობა, ასეთი არის გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოსი, რომელმაც ერთი თვისა და ფაქტობრივად ორი კვირის დაგვიანებით გამოაქვეყნა თავისი ოფიციალური გვერდზე ეს გადაწყვეტილება და არცნო რუსული კანონი არც ანტიკონსტიტუციურად და არ შეაჩერა მისი მოქმედება, ვიდრე საქმე არის განხილვაში. არსებით განხილვაში დარჩენილია საკონსტიტუციო სასამართლოში რუსული კანონის წინააღმდეგ შეტანილი სარჩელები, გარკვეული ნაწილები მიიღო, ოღონდ სარჩელის გარკვეული პუნქტები მიიღო. სასამართლომ განსახილველად პლენუმის 8 წევრიდან 6-მა წევრმა არ შეაჩერა კანონის მოქმედება. ევა გოცირიძე კი აღმოჩნდა ერთ-ერთი ამ 6 პირს შორის, რომელიც ფიქრობს, რომ არც ერთი ნორმა არ არის დარღვეული და საერთოდ სადავო არაფერია. ორი მოსამართლე, გიორგი კვერენჩხილაძე და თამას ტუღუში არიან ის პლენუმის ის წევრები, რომლებმაც მათი კოლეგების გადაწყვეტილებას მხარი არ დაუჭირეს. რაც შეეხება მოსარჩელეების პოზიციას, მოსარჩელეები, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ მოსალოდნელიც იყო საკონსტიტუციო სასამართლოსგან ეს გადაწყვეტილება. მოსამართლეებმა შანსი გაუშვეს, შესაძლებლობა გაუშვეს ხელი და რომ მიეღოთ ისტორიული გადაწყვეტილება და ამ ქვეყნის ევროპული განვითარების ისტორიაში საკუთარი სახელი და გვარი ჩაეწერათ. ისინი აპირებენ ცხადია სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელებას, რომ რუსული კანონი გაუქმდეს. საკონსტიტუციო სასამართლოს რეალურად ჰქონდა შესაძლებლობა და საკმარისზე მეტი არგუმენტი იმისათვის, რომ შეეჩერებინა სადავო მუხლები, მათ შორის ისეთ მნიშვნელოვან პროცესში, რომელსაც საქართველო აი ევროინტეგრაციის ნაცვლში მოახლოებული არჩევნების ფონზე, თუმცა მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება და ალბათ მოსალოდნელიც იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან სამწუხაროა და ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ყველა სამართლებრივი მექანიზმის გამოყენება იმისათვის, რომ რუსული კანონი გაუქმდეს და რუსული კანონით არ იცხოვროს საქართველო. საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა ისტორიული შანსი, რომ მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც დააბრუნებდა გაყინულ ევროინტეგრაციის პროცესს, დადგებოდა თავისი ხალხის გვერდით, იმ ხალხის, ვინც თვეების განმავლობაში აპროტესტებდა რუსული კანონის მიღებას და ელემენტარულად ერთგულა იმ კონსტიტუციისთვის, რომლის დასაცავადაც ის არის შექმნილი. ამის მიუხედავად, სამწუხაროდ ვნახეთ ის, რომ ის მოექცა მართველი პარტიის გავლენის ქვეშ კიდევ ერთხელ და მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც ელემენტარულად ვერ აკმაყოფილებს რაღაცა სამართლებრივი დასაბუთების სტანდარტებს. ძალიან სამწუხაროა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო არის იმ დიდი სტრატეგიის მონაწილე, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს მიმდინარედ მთლიანად სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ. ცხადად ჩანს, რომ ისინი განზრა ხელოდებოდნენ ფაქტობრივად რამდენიმე კვირა, რათა მათ არგუმენტი შექმნოდათ იმისთვის, რომ ეს ნორმები არ შეეჩერებინათ. ის მათ პირდაპირ უწერიათ, რომ აი ვთქვათ, მონიტორინგი არ დაწყებულა მაგალითად ჯერ კიდევ რომელიმე ორგანიზაციის წინააღმდეგ და მსგავს ტიპის არგუმენტებს იყენებენ იმის საჩვენებლად, თითქოს და ანორმების შეჩერება საჭირო არ იყო. გარდა არასამთავრობო ორგანიზაციებისა, საკონსტიტუციო სასამართლოში მოსარჩელები იყვნენ დეპუტატებიც. დღეს გააკეთეს ხადია განცხადება და გამოეხმაურნენ ისინი საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეთა პლენუმის გადაწყვეტილებას. ამბობენ, რომ მოსალოდნელი იყო ხელისუფლებისგან მართული სასამართლო კლანისგან, რომ არ შეაჩერებდნენ რუსული კანონის მოქმედებას, რაც იყო მოსარჩელების მოთხოვნა. ახლა კი ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ 84 დეპუტატი შორის ის 6 მოსამართლე ჩაეწერა, რომელმაც ამ ქვეყნის განვითარებაზე უარი თქვა. კონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებმა გაიზიარეს იმ 84 დეპუტატის ბედი, რომლებმაც მოღალატეობრივად რუსეთის დავალებით
მიიღეს ეგრეთ წოდებული რუსული კანონი. ძალიან სამწუხაროა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ვერ გაბედა კანონის მოქმედების შეჩერება. მიტაცებულიო სრულად სასამართლო სისტემა და ამის გამოხატულება და ხო ეს მოსამართლეები, რომლებმაც რეალურად ამ გადაწყვეტილებას ხარი დაუჭირეს, დაიკავებენ ბრჭყალებში საპატიო ადგილს იმ 84 დეპუტატის გვერდში, გვერდით ისტორიის საქართველოს ისტორიაში, რომლებმაც ეს კანონი მიიღეს. საკონსტიტუციო სასამართლოში აგვისტოს თვეში შევიდა 4 სხვადასხვა წარმომადგენლის სარჩელი. ესენი იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ერთობლივად 120 მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე 38 დეპუტატი, პრეზიდენტის სარჩელი და ასევე მედია ორგანიზაციებისა და ცალკეული იურიდიული პირების ერთობლივი სარჩელები. საკონსტიტუციო სასამართლოში განხილვა რუსული კანონი იქნებოდა, შეჩერდებოდა თუ არა რუსული კანონი, დაიწყო 29 აგვისტოს. ამ დრომდე ველოდით გადაწყვეტილების გამოცხადება საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან, თუმცა ერთი თვისა და ორი კვირის დაგვიანებით სასამართლოს პლენუმმა გადაწყვიტა, რომ რუსული კანონი არ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას. საქმე არსებით განხილვაში დარჩა, თუმცა არსებით განხილვის პროცესში არ შეაჩერეს რუსული კანონის მოქმედება.